გამარჯობა, მეგობრებო, მოუცხებობის გამო, რავი, ესე მაინც ჩავწერ ვიდეოებს. ახლა ვხედავ, რომ აი ამ ცივი გაზაფხულის გამო ბევრ შეგექნათ პრობლემები, იმიტომ რომ ისევ და ისევ არ მიჯერებთ, არ უჯერებთ ჩემ ვიდეოებს, რომ მაგალითად პამინდრის ჩითილები გარეთ უნდა გაიტანოთ თბილისში, აი აქეთ ვინც ახართ ახლომახლოს გორში და მაისის ბოლოს, და არა მაისის დასაწყისში და აპრილის ბოლოს. ჩითილები უნდა გაიტანოთ პამინდორის, როცა პირველი ყვავილედი გამოუჩნდება და არა მაშინ, როცა ერთი მტკაველებია. არ უნდა გაგეწეო და ასე შემდეგ დაამულჩიროთ, ბიოპრეპარატებით დაამუშავოთ მულჩა და ნუ რა ვიცი, რასაც ვიძახი ხომ არა, როგორც უნდა გააკეთოთ. მესმის რომ არაკეთებთ მაინც და მაინც გინდათ რომ უი ადრე გავიტან და უფრო მალე მექნება, არ გიქნებათ უფრო მალე, ხედავთ ხო, გაზაფხული რაშובה. ხო, საშუალო სტატისტიკურად 100-ია და ჩითილები უნდა გაიტანოთ დაახლოებით 25 მაისის მერე. აქ ჩვენთან. ხო და ეხა გეტყვით რითი დაეხმარო ზოგადად ერთ-ერთი ყველაზე მაგარი კვება და დაცვა, რაც ეხლა ჭირდება დასტრესილ ჩითილებს რა. წარმოიდგინეთ ფესვები არ მუშაობს, იმიტომ რომ ცივოდა. ტურგორი დაცემულია, მაგნიუმს და სხვა ეგეთ მიკროელემენტებს ვერ ითვისებს მცენარე. პამიდორს ხდება ესეთი იასამნისფერი ფოთლები, იხვევა და ნუ რა ვიცი რა. უნდა აიღოთ ერთი კოუზი მიკროელემენტები, რაც იყიდება აგრომაღაზიაში. ან თუ არ გაქვთ აგრომაღაზიასთან წვდომა, ერთი კოუზი ნაცარი, რომელსაც გახსნით ერთ ჭიქა ძმარში. მერე უნდა აიღოთ 1 ლიტრი შრატი. შრატი, შეგეკითხება რომელი შრატი? შრატი არის ერთნაირი, როცა ყველს გამოიყვანდა დარჩება შრატი, ეს არის შრატი. 1 ლიტრა შრატი, ჯობია 1 დღე დააყოვნოთ კიდე ყველის ამოყვანის მერე ან 2 დღე, გადააზავოთ 4 ლიტრ წყალში, გამოგივათ ხო 5 ლიტრა ესა. და ეს გახსნილი ნაცარი ძმარში შიგნით ჩაურიოთ, ან მიკროელემენტები 1 კოუზი შიგნით ჩაურიოთ და ფოთლიდან ყოველ მესამე მეოთხე დღეს მიცეთ თქვენ მცენარეებს, რომ მცენარე იკვებოს ფოთლიდან მაინც, ვინაიდან ფესვიდან ვერ ახერხებს, ვერ მოასწრო ჩამოყალიბება მიკორიზა, ან საერთოდ არ მიგიციათ მიკორიზა და თვითონ ნიადაგში რაც არის მიკორიზული სოკოები, იმის გამო რომ ხნავთ, განადგურებულია. ვინც დაუხნავად დარგო ჩითილები, იმას ფაქტიურად ეს პრობლემა ნაკლებად აწუხებს რა და ვისაც დამორჩილებული აქვს. იმიტომ რომ ის მცენარეს სტრესამტანია, იქვე დახვდა სოკოები, იქვე დახვდა ბაქტერიები, არ არის განადგურებული და ეს უცებ მოახერხა მცენარეზე დახმარება ამ მიკროფლორამ და სოკოებმა. ეს უფრო სტრესება, ვისაც შიშველი გაქვთ მიწა, ვინც თავიდანვე მცენარეს რწვა დაუწყეთ წვეთოვანით, ვინც გვიან გაიტანეთ ჩითილები, არ დაელოდეთ პამიდორზე პირველი ყვავილედის გამოჩენას და არ დაელოდეთ ტემპერატურების დასტაბილურებას ერთი სიტყვით და ამიტომ ჯობია, ყველაზე კარგი არის ფოთლიდან კვება და ზოგადად რასაც ქვია სასუქი და კვება, ყოველთვის ჯობია მცენარე გამოკვებოთ ფოთლიდან და არა ფესვიდან. ფოთლიდან გამოკვებავთ მცენარეს, ექნება ძლიერი ფოტოსინთეზი, მიაწოდის საკმაოდ დიდი რაოდენობით ექსუდატებს, ანუ შაქრებს, ბაქტერიებს და სოკოებს, ისინი მოძლიერდებიან ფესვებში, რა თქმა უნდა, თუ განადგურებული არიან ეს ბაქტერიები და სოკოები თქვენი ზედმეტად კულტივაციის და არასწორი მეურნეობის გამო, და ისინი მიხედავენ მცენარეს მერე. თქვენი ჩარევა არ დაჭირდებათ, იმუნიტეტიც უმაღლესი ექნებათ და კვებაც ძირითადად, რა თქმა უნდა, ჯობია ყოველთვის კვება და ფოთლიდან და თავისთავად, როცა თან დამუნჩირებული გაქვს, იქ საკვები ნივთიერებები თვითონ წარმოიქმნება მულჩის ქვემოთ, მიდის ტელი პროცესები და ნელ-ნელა იკვებება იმით მცენარეც, ხო? ეს არის რაც მინდოდა მეთქვა, ასე გამოიყვანეთ სტრესიდან თქვენი მცენარეები ახლა. და ოღონდ ეს ფოთლიდან კვება მიეცით საღამოს რა, პაპანაკება მზეზე არ ვიცით ახლა. და კიდევ უარესი არ გააკეთოთ. მეტი არაფერი არ გადაურიოთ ამ შრატში და ნაცრის ნაკენს იღვართ თუ მას რა ქვია მიკროელემენტების მხრივ ან რაც მოგიხევით, მეტი არაფერი დაუმატოთ თქვენის რა ვიცი გადაწყვეტილებით, თორემ მქონდა უკვე პრეცედენტები, ზოგმა შაბიამანი დაუმატა შეგნით და ზოგმა რა. აბა კარგად იყავით და კარგ მოსავლიან წელს გისურვებთ ყველას.